გამარჯობა, პირველ რიგში მოგესალმებით, გილოცავთ თანდაკშობა ახალ წელს, რაც შეეხება თოვლის ბაბუის არსებობას, მე პირადად არასდროს არ მჯეროდა და ახლა არ მჯერა, მაგრამ საკუთარი თავის თოვლის ბაბუა მე თვითონ ვარ და მამაჩემი იყო ყოველთვის შემი თოვლის ბაბუა, ასე ვთქვათ. ისაც ჯერა თოვლის ბაბუის ვეთყოდი, რომ კარგია, როცა ვიღაც ის ჯერას და რაღაც სიხარულს ელით, რაღაც ესე იგი. საჩუქრებს ყოველთვის გაგიკეთებენ მშობლები, ვინაც თოვლის ბაბუა და არქვით, ვინაც საყვარელი ადამიანი, მაგრამ კარგია ეს ყოველთვის მაინც. მე პირადად ვისურვებდი, რომ მოეტანა შემთის თოვლის ბაბუას ლამბორჯინი გალარტო. ჰაეროვანი კოცნით გადაუხდიდი მადლობას. და თუ ძალიან სიმპატიური თოვლის ბაბუა იქნებოდა, მაშინ ცოტა სხვა რამეს დავიქნე. სიმპატიური თოვლის ბაბუა. შეფის ნუ თქვენ ციცით მე როგორი ვიზუალი მომწონს ნატილობრივ. ნუ რა თქმა უნდა, დაიყოს ღია ფერებში, მიყვარს გიჟდები ღია ფერის ბიჭებზე. მელოტი, სუკანი, დაცემა იქნება. და რა ვიცი, შეფის ნებისმიერი თოვლის ბაბუა იქნება მიმზიდველი, თუ კაიტურ საჩუქრებს გამიკეთებს. ასე ეს უნდა თქვა, სიმსაჩუქრებს. ნუ ახლა საერთოდ ადამიანში ვაფასებ, რაც უფრო იცის პატივის თემა, ქალის პატივის თემა, საჩუქრები იქნება თუ რა იქნება ნებისმიერ შემთხვევაში და ნებისმიერ აღწესება. და ვიზუალ საერთოდ მნიშვნელობა არ აქვს, რა თქმა უნდა, უნდა იყოს კარგი ადამიანი, რა ვიცი. ქართულ ხალხს საერთოდ უსურვებდი ნებისმიერ სული, რაც აქ ისახდენოდე. რა ვიცი, ყველაფერს საუკეთესო უსურვებდი, რა თქმა უნდა, და უსურვებდი უბრალოდ შურიანებს რა გააჩნიათ ენების გარდა ოპჭყალებში, რომ გამოსწორდნენ ცოტა. 2014-ში დაელოდეთ ჩემს გრანდიოზურ სიახლეებს. ეს იქნება, რა თქმა უნდა, კლიპი იქნება, განსხვავებული სტაილი შემოვიჭრები, ასევე, რა ვიცი, 1000 რაღაც. ყველაფერი განსხვავებული. მოკლედ 2014-ში ელოდეთ განსხვავებულ გვანცა ბაგრატიონს. ჩემ ნაკი სვერს ამახავს ჩემ გავრესებს მიიღებს